ჩაუბარეთ ელუსუში იურიდულზე და მომწონდა რიჟა გოგოები. ზოგადად. რიჟა გოგოები მომწონდა ზოგადად. ანა ერთი შესვენება ეზოში დგავა. გამონდის, მარა რა გამონდის. გზელი თავქონდა. სასწაული გოგო იყო, მე იმან ჩაიერა და გამოყო ქეთო. მოკლედ, უფრო კონკრეტულად რა თქვა, ამას მოვეწოდე როგორც ჩანს შორიდან და იმ პერიოდში რა სოციალურ ქსელში თავის მეგობრებს კომენტარებინებდა ჩემს სურათებზე თავის სახელსა გვარს და ვიკითხე ვინმე თქო არის ცნობ და არჩილ სამბახიძე ვინ არის თეოზი მე ვიკითხე ვინმე არის ვინც არის ცნობტო კი ყველა იცნობდა მე შორიდან ამანახეს აი ეს ბიჭიაო ის გი კომენტარებსო და მე თქვი ვირა კარგი სამეგობრო ბიჭია თქო გადავწყვიტე მოდი მადლობის ნიშნაა, რომ ესე გამოხატავს თავის ინტერესს და ესე მოუწონო რამე, მივწერ თქო, დაბადების დღე იყო 8 იანვარი და მივწერე. გილოცავ დაბადების დღეს და ლაპარაკში ესე გამოიყვანა, რომ მე იქით გავეცანი. იმიტომ რომ საერთოდ აზრზე არა ვარო, ვინო, ვინ წერსო საერთოდ ჩემს სახელს და გვარცო, გამოვიდა რომ მე იქით გამოვიჩინე. საქმეს უნდა აკეთებ რა. გადავიპირამინა ბიჭი. ხო. ერთ-ერთი underground ბარი იყო და მან დაგეთოთი ჩარკვიანის საღამოს და უთხარი რომ წავუმეთქი იმ ბარს განახეთქო. მეგობრები უნდა გავაცნო და ეგამპავი მან და დაიწყე ჩარკვიანის პოპური სიმღერა და აი ხალხი ძალიან ამყვადა, ვაუ გადამულად რამდენი სიმღერა და აი ძალიან უყურდა ამ დროს მე ხა ჩემთან რა ხდება იმას მოყვები აჩოხო თავის ამბებში აი რაღაც უბერავს ჩარკვიანს და მე ცოტა შორსი ვარ და ნელ-ნელა მოდი აი ეს მომენტია და მოდი ჩემ გადავდივარ ერთის კამიდან ცოტა ვუახლოვდები ცოტა ახლოს მივდივარ რომ მე მარტო არ ვარ აქ აი ვიჩთან ერთად მოვედი ეგაც ეგ მომენტი მაქვს და მერე ამ დროს ვიღაცა გოგო დგება ლუდით ხელში აი ესე მოდის ჩემთან ესე ხელი გადახვია ესე ლოყაზე და აი აქ ტუჩები აი აქ ჩემთან ღერის და ეს რეალ ჩარკოია ეს არის და გოგო ზონები რო გეხვეწები აქედა ეგ აი ყველა ფერს წყალში მიყრიო მეთქე აი ქეთო აი ხო როგორია ხო ყველა აი ყველა ფერზე რო წითლდება გამარჯობა ზრუნებია წითლდება აი ეს ქეთო ეტყობა ის შინაგან მე ინსტინქტმა უთხრა რომ ან ახლა ან არასდროს და აი ესე მოვიდა აი ეს გოგო ესე ბოდიშიო გაწია და მაკოცა ხო და აი იმდღის მე გავიდა 12 წელი 12 წელი გავიდა იმდღის მე სამარს თხოვე ხელი იმავე წელს 2014 წელს 13 სექტემბერს თარს რიცხვი ვიქორწინეთ და მე ტრადიცია გვაქვს რომ ყოველი წლის სამარს ახლინა უთხო ხელს. Yes. რომ იქნებ აზრი შეიცვალა. ერთად ვიყავით უკვე 19 წლისები, მაშინ რომ გვექორწინა, ან ერთ წელსაც რომ გვექორწინა, მე მგონია რომ ძალიან გაგუჭირდებოდა ურთიერთობა, იმიტომ რომ ჩემი გადმოსახედიდან ძალიან პატარაა ეგ ოჯახის შექმნისთვის. ძალიან დიდი დრო ქონდა ერთმანეთის გასაცნობა და აი თუნდაც როცა ადამიანს ის პერიოდში რაღაცები თუ გაღიზიანებს, გაბრაზებს და ასე შემდეგ, როცა ერთად ცხოვრობ და ოჯახი გაქვს შექმნილი, სხვა პასუხისმგებლობები ამცინებს მაგ ყველაფერს. მე ხო მითუმეტეს როცა ბავშვი შემოდის, რა მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბედნიერები ხართ, ჩვენ ოჯახად ვერც აღვიქვავთ თავს უფრო, მაგრამ ისე მეგობრებად დავრჩით რა ეს არის ჩვენი პლუსი აი ბეჭდების არ გუკეთია რა არ გუჭირდება აი ფორმალობა ეს ძალიან ბევრი ფორმალობა ამბობენ ხოლმე რომ ოჯახი ხო რაღაცა ისეთი ხრამე ესეც არის უყურებენ ხოლმე ვაფშე არ არის ეგრე ანუ მე და ქეთოს ეხა რა ოჯახიც გვაქვს ეგეთი ოჯახი ჩემთვის ძალიან კომფორტულია თავარია შენ როგორ შექმნი შენს ოჯახს შენ რა სივრცეს ქმნი ოჯახში მეგობრულ გარემოს ქმნი ფორმალურ გარემოს ქმნი თუ როგორ ქმნი პატარა ასაკში ერთადერთი რაც აფერხებს ჩემი აზრით, რატომაც თავი შეკავ არის რომ ინტერესები ჩამოყარ. უბრალოდ ცოდო ხარ იმისთვის რომ მე შეგეცვალოს რაღაცეები და მიხვდე რომ ამ შენ შეცვლილ ხასიათში ეს აღარ ჩდება. ამისთვის ხარ ცოდო ორივე, ანუ შენ რაც გიყვარდა ის შეიძლება მაგის გამო დაკარგო რა. მე და შენ ესე არ ცხოვრობთ ყოველდღიურ ცალუზმე ლოგიში. ფასოდოს ლოგიში მოგართვი. გეთაყვადა, ესე ცხოვრება ჩუბობთ ძალიან ბევრს და ამათობთ და ანუ რაღაცებზე კიკო მეგობრობთ, ანუ ჩემი აზრით სიყვარული ეს ყველაზე დიდი მამოძრავებელი ძალა არის ურთიერთპატივისცემა და მეგობრობა. ეგრეა, რა თქმა უნდა.